საინფორმაციო ტექნოლოგიების ექსპორტმა წელს 500 მილიონ დოლარს გადააჭარბა. IT ტექნოლოგიებში დასაქმებული მოქალაქეების საშუალო ხელფასი კი 8000 ლარს აღემატება. რამდენად სწრაფად იზრდება ტექნოლოგიებით მომსახურება საქართველოში და რა პერსპექტივა აქვს ქვეყანას, რომ საინფორმაციო ტექნოლოგიური ჰაბი გახდეს. ამ თემებზე სტუმართან ვიდეოს კიბერ და ინფორმაციული უსაფრთხოების მიმართულების მენეჯერთან ხატია ბაბუხადიასთან ერთად ვისაუბრეთ. მოგესალმებით და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გუშინ ისაუბრა პრემიერმა ზოგადად ტექნოლოგიური მიმართულების განვითარებაზე წლიურ ანგარიშში და მისი განცხადებით 130-ჯერ არის გაზრდილი საინფორმაციო მომსახურების ექსპორტი. რა არის ის, რის გამო საქართველო ზოგადად ამ მიმართულებით არის მიმზიდველი და საინტერესო? მოგესალმებით პირველ რიგში და მადლობა ამ თემით დაინტერესებისთვის, რადგან საკმაოდ აქტუალური საკითხია, არამხოლოდ ქართული ბაზრისთვის ხაზს გაუსმევ. ზოგადად მსოფლიოში ბოლო წლების განმავლობაში საკმაოდ სწრაფი ტემპით შეიცვალა ეს ტენდენცია ზრდისკენ ინფორმაციული ტექნოლოგიების და ასევე კიბერ და ინფორმაციული უსაფრთხოების მიმართულებით. რაც შეეხება საქართველოს შემთხვევას, პირველ რიგში აღვნიშნავ, რომ მიმზიდველი ალბათ იმიტომ არის, რომ ძალიან ბევრი პროფესიონალი, კარგი კადრი ყავს ბაზარზე და დაინტერესება მაღალია საკმაოდ დიდი კორპორაციებისგან და ამავდროულად ამას ხელი შეუწყო იმ შეთავაზებამ ტექნოლოგიური კომპანიებისთვის, რომელიც რამდენიმე წლის წინ თავრობის მიერ დაანონსდა. ეს იყო გარკვეული საშეღავათო პირობები იმ შემთხვევისთვის, თუ ქართულ ბაზარზე მოახდენენ კომპანიების რეგისტრაციას და სხვათა შორის დაახლოებით 2 წლის დაახლოებით 2 წლის პანდემიის პერიოდში. კი, საკმაოდ, იმიტომ რომ არ დავ კონკრეტები ამ შემთხვევაში, თუმცა რამდენიმე მსხვილმა კორპორაციამ ქართული წარმომადგენლობა გახსნა და დაასაქმა ქართველი პროფესიონალები ამ სფეროდან, რამაც ზოგადად გამოიწვია კონკურენციის ზრდა ბაზარზე. ამან განაპირობა უკვე სახელფასო განაკვეთის ზრდა, მოთხოვნა გაიზარდა და სხვათა შორის ერთი პერიოდი და მიმდინარედაც გარკვეულწილად არის ტენდენცია კადრების ნაკლებობის, იმიტომ რომ საკმაოდ მაღალია ბაზარზე მოთხოვნა. რაც შეეხება ზოგადად თვითონ სფეროს ზრდას, მინდა აღნიშნო, რომ პანდემიის პერიოდში საკმაოდ დიდი ნაბიჯი გადაიდგა იმის კემრ, რომ მეტინდობა ქონოდა ამ სფეროს, უფრო მეტად გაიგეს ორგანიზაციებმა ზოგადად ტექნოლოგიების მნიშვნელობა, საჭიროება და სხვა შორის დადებითი გავლენა იქონია პანდემიის პერიოდმა ამასთან დაკავშირებით, რადგან ეს ეგრეთ წოდებული დისტანციურად მუშაობის რეჟიმი გახდა აქტუალური. ნამდვილად, რაც შეიძლება და მომხდარიყო საშუალოდ 5 წელში, დაახლოებით 1 წელში განხორციელდა ეს ქმედებები და რეალურად უკვე ორგანიზაციები მიხვდნენ, რომ ამ სფეროს გამართულობამ შესაძლოა მათ მისცეს საშუალება, რომ გარკვეული სხვა რესურსები დაზოგონ. ეს იქნება სამუშაო ადგილი, ასე ვთქვათ, სხვა დანარჩენი რესურსები და ასე შემდგომ. რაც შეეხება ზრდას და ექსპორტს, რაც აღინიშნა განცხადებაში, ეს არის გარკვეულწილად იმითაც განპირობებული, რომ უკვე საზღვრები მოიხსნა, აღარ არის ლოკაციური შეზღუდვები სამუშაო ადგილთან მიმართებაში, ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერ ქვეყანაში ვიმუშაოთ დისტანციურად. ამის არაერთი შემთხვევა არის ისეთ დიდ კორპორაციებში, როგორც არის Amazon-ი, Google-ი, Microsoft-ი, ჩვენი ბევრი მოქალაქე მუშაობს ამ მიმართულებაში და თუ გაქვთ ინფორმაცია ამ სფეროში დაახლოებით რამდენია საქართველოს მოქალაქეა დასაქმებული ზოგადად, ვინც აქედან ემსახურება სხვა კომპანიას? ნამდვილად ზუსტ სტატისტიკას ვერ გეტყვი, თუმცა სხვა კომპანიებთან მიმართებაში ალბათ მინიმუმ ჩვენი ეგრეთ წოდებული პროფესიული სოციალური ქსელის დახმარებითაც რა წარმოადგენენ შეიძლება შევიქმნათ, მინიმუმ 1000-მდე ალბათ ისეთ მსხვილ კორპორაციებზე ვსაუბრობ, რაც ახსენე ეს Amazon-ი, Google-ი, Microsoft-ი, რაც უფრო ცნობადია ჩვენთვის. თუმცა არის მსხვილი კომპანიები, რომლებიც ნახეთ ქართველი თანამშრომლებით ემსახურებიან ევროპულ და ამერიკულ ბაზრებს. ანუ აქ ოპერირებენ, თუმცა მომსახურება სერვისი გადის ექსპორტზე. ზუსტად ეს არის ის მაჩვენებელი, რაც ამ ციფრების თქმის საშუალებას გვაძლევს და რეალურად ნებისმიერ სფეროში ისე არის, რომ როდესაც კონკურენცია ჩნდება, იქ პირობები გაცილებით უფრო უკეთესია. სახელფასო განაკვეთით თქვენ ახსენეთ, რომ საშუალო 8000 ლარზეა საუბარი. ამ თანხასთან მიმართებაშიც არც ისე, ანუ ალოგიკურია, რომ ეს რაოდენობა დაფიქსირდა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ მოთხოვნა არის ძალიან გაზრდილი, კადრებში არის დეფიციტი, იმიტომ რომ თვითონ სწავლების კუთხითაც რო წარმოიდგინოთ, კადრები ეხლა უფრო იზრდებიან. მაგალითად, ჩემ თაობაში არ იყო ესეთი პოპულარული ამ მიმართულებით სწავლა და შესაბამისად არ მოყვება მოთხოვნას მიწოდება. ასევეა კიბერ და ინფორმაციული უსაფრთხოების მიმართულებით და განსაკუთრებით აქტივობა გამოიწვია ამ თემაში საქართველოს ინფორმაციული უსაფრთხოების შესახებ კანონის მიღებამ, რაც ასევე რამდენიმე წლის წინ მოხდა და ასევე ჩვენ გვაქვს გარკვეული ვალდებულებები თუნდაც ევროკავშირთან ინტეგრაციის ფარგლებში და ამანაც გამოიწვია, რომ ორგანიზაციებმა
ფიქრი დაიწეს აქტიურად უსაფრთხოების დაცვას. გასაგები. თქვენც ახსენეთ, რომ თელ მსოფლიოში საკმაოდ სწრაფად მზარდი სფეროა. ეს მიმართულება საინტერესოა, რამდენად აქვს საქართველოს პერსპექტივა, რომ მოახლოეს მომავალში ხშირად არის საუბარი, რომ გახდეს ერთგვარი ტექნოლოგიური ჰაბი. რა უნდა გაკეთდეს ამისთვის და დღეს რა ეტაპზე ვართ? საქართველოს ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს ამ მიმართულებით და დავიწყებ იმით, რომ მდებარეობიდან გამომდინარე საკმაოდ დამაკავშირებელი როლი გვაქვს ისედაც სხვა სფეროებიდან გამომდინარე სხვა ქვეყნებთან. იქნება ეს ევროპა, აზიის მხარე, რაღაცნაირად შუაში ვართ, ხომ? და გაცილებით კომფორტულია თვითონ, რომ წარმოიდგინოთ, ჩვენ ქვეყანაში ძალიან ბევრი არაქართველი ჩამოვიდა პანდემიის პერიოდში და დარჩა საცხოვრებლად და აქედან ემსახურებიან თავიანთ ქვეყანაში ან სხვა ქვეყნებში კომპანიებს და მათთვის არის კომფორტული თუნდაც ეკონომიკური გარემო, ხარჯების კუთხით საკმაოდ კომფორტულად გრძნობენ ჩვენთან თავს, განსხვავებით დავუშვათ სხვა ქვეყნებისგან და ის ანაზღაურება, რასაც ისინი იღებენ არა ლარში დავუშვათ და ვალუტაში, ჩვენ ქვეყანაში საკმაოდ ეფექტურად შეუძლიათ რომ გამოიყენონ. ტექნოლოგიური კუთხით თუ ვიფიქრებთ, ის ხელშეწყობა, რაც ინიციატივები არის წამოსული მთავრობიდან, ასევე ძალიან აქტიურად ფინანსდება სტარტაპები, ჩვენთან შეიქმნა ინოვაციების პარკი, რომელიც ძალიან აქტიურად არის ჩართული ამ მიმართულებით, როგორც გადამზადების ნაწილში ტრენინგის კუთხით, ასევე უშუალოდ ბიზნესის დაფინანსებით და ეს მიდგომა და დამოკიდებულება თუ უფრო აქტიური გახდება და ზოგადად მეტ ინვესტიციას ჩავდებთ ამ მიმართულებით, ქვეყანა ნამდვილად არის საინტერესო და მცირე სტატისტიკა შეგვიძლია გითხრათ, რომ ხშირი არის კომუნიკაცია ჩემთანაც, რომ არა ქართულ ენოვანი კომპანიები ახდენენ კომუნიკაციას დასაქმების მიზნით. უბრალოდ მე ჯერჯერობით ქართულ ბაზარზე ვარ რამდენიმე წელია, მაგრამ ტენდენცია ნამდვილად მაღალია. ენის ბარიერიც ნელ-ნელა უფრო დაძლევადი ხდება, იმიტომ რომ თაობაც სხვანაირად უყურებს ამ მიმართულებას და პრინციპში ლოკაციას დამატებული დამოკიდებულება ქცევა მთავრობის მიერ და ასევე თვითონ ამ სფეროს წარმომადგენლების მიერ განაპირობებს იმას, რომ შანსები ნამდვილად დიდი გვაქვს, უბრალოდ ინფრასტრუქტურულადაც დაგვჭირდება რომ დავეწიოთ ამ მიდგომებს და აქ ვითარდებით ჯერჯერობით. თქვენ ახსენეთ, რომ მაღალ პროფესიონალი კადრები გვყავს, თუმცა საინტერესოა მოთხოვნა მიწოდებას რამდენად აკმაყოფილებს, რამდენად საკმარისია ეს კადრები და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ კიდე უფრო მეტი პროფესიონალი კადრი გვყავდეს. თუ არსებობს ამ მიმართულებით მაგალითად გადამზადების პროგრამები, სადაც შეუძლიათ რომ დაინტერესებულ პირებს მივიდნენ, გადამზადნენ და შემდეგ მოახერხონ დასაქმება. მიწოდება ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ დაბალია, ვიდრე არის მოთხოვნა და ქართული კომპანიებიც კი იმ დეფიციტის წინაშე დგანან, რომ უჭირთ შესაბამისი კადრის შერჩევა და მზაობა გამოაცხადეს, რომ ისინი მზად არიან და ვისაც დასაწყისი პერიოდი აქვს კარიერაში, გაზარდონ, ასწავლონ თვითონ და ეს კადრი შეინარჩუნონ. თუმცა პროგრამებთან მიმართებაში მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან კარგი ტენდენცია არის ბოლო წლების მანძილზე, არის დაფინანსება გრანტის მეშვეობით. იყო ერთ-ერთი პროექტი მაგალითად 5000 ქალი ტექში, ეს ერთ-ერთი ესეთი მსხვილი პროგრამა იყო და საკმაოდ პოპულარული და ასევე ყოველწლიურად ხდება დაფინანსება ტრენინგების, უბრალოდ ცნობიერების ამაღლება იქნებოდა კარგი. ზოგადად ძალიან ხშირი შემთხვევა, როდესაც თვითონ სტუდენტებსაც კი არ აქვს წარმოდგენა, სად შეუძლიათ რომ ამ პროფესიით დასაქმდნენ. კარგი იქნება მაგალითად ალბათ აქტიური შეხვედრები სტუდენტებთან, თუმდაც პირველ მეორე კურსზე, როდესაც მათ ჯერ კიდევ შეუძლიათ არჩევანი გააკეთონ კონკრეტულ პროფესიაზე. ასევე სკოლაში კარგი იქნება საბაზისოდ, თუ საგნის კუთხით არა მაგალითად, შეხვედრების ფორმატში თუ მოხდება და მქონია ესეთი პრეცედენტი, რომ სკოლაში შევხვდით 11-12 კლასელებს, რომლებსაც გავაცანით ამ სფეროში ინტერესი. და მათ მისდა რამდენად დაფიქსირდა ინტერესი? ინტერესი იყო ნამდვილად, კითხვები იყო პირველ რიგში და ამან მე დამარწმუნა, რომ მათ ასე აინტერესებთ და ძალიან ბევრი რამე იყო, რაც მათ არც კი სმენიათ. არც ტერმინოლოგიურად, ბუნებრივია ვეცადეთ, რომ მათთან შესაბამისი ტერმინები ყოფილიყო, თუმცა მაინც სკოლებში ნაკლებად არის ამისი ცნობიერების, ამაღლების მცდელობები და არ იქნება ცუდი ნამდვილად, თუ ეს პირველი ნაბიჯები აქ გადაიდგმება. გასაგებია. და ბოლოს ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად იზრდება კიბერუსაფრთხოების მიმართულებით გამოწვევები და რისკები. დღეს რა ეტაპზეა ქვეყანა ამ მიმართულებით, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ განვითარებასთან ერთად სხვადასხვა რისკები იყოს დაზღვეული? კი, ქვეყანა ნამდვილად ამ ეტაპისთვის არის განვითარების ეტაპზე კიბერ და ინფორმაციული მიმართულებით, თუმცა ძალიან სწრაფი ტემპია.
როდესაც პანდემიის შემდეგ აქტიური გახდა ინფორმაციული ტექნოლოგიები, ამან ავტომატურად ალღამ გამოიწვია უკავშირი, რომ უკვე საჭიროება დადგა ინფორმაციული და კიბერ უსაფრთხოების დაცვის. ორგანიზაციებში გაჩნდა შესაბამისი კადრები, ამ დრომდე მაგალითად არ არსებობდნენ ოფიცრები, იქნებოდა ეს აუდიტორი თუ აუთსორს მომსახურება. ნაკლებად ართლიან საჭიროდ ართლიან, თუმცა გარკვეული კატეგორიზაციიდან გამომდინარე დაავალდებული ეს ორგანიზაციები, რომ აი ეს კადრი და ეს პროცესები მათთან დაიძრას და წარმატებით შესრულდეს. აქედან გამომდინარე, ნახეთ, თუ რაღაც ისეთი თემა არ არის, რაც გვანახებს ზუსტად რატომ არის საჭირო ქუჭის ხელმე გადაწყვეტილებების მიღება ნამდვილად და ორგანიზაციას მით უმეტეს ახალი კადრის და ახალ სფეროში შესვლის, მაგრამ აქაც ცნობიერება ნელ-ნელა იზრდება. დაახლოებით 2020 წლიდან არის ეს ტენდენცია წამოსული და ეხლა არის შუაში, ესე რომ შევხედოთ და ალბათ 3-5 წელში უკვე სტაბილური იქნება ბაზარი ამ მიმართულებით და აღარავის გაუკვირდება თუ რაში არის საჭირო კიბერ და ინფორმაციული უსაფრთხოების დაცვა. იმედი. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დაგემში დაბრუნდით ბიზნეს პარტნიორის შეგვწევს ბიდეოს კიბერ და ინფორმაციული უსაფრთხოების მიმართულების მენეჯერი ხატია ბაბუხატია პასუხობდა.